თან შეგვიძლია გადავინოთ ხო დღეს რაღაცა საოცრად გემრიელ რეცეპტ შემოგთავაზებ სარწმუნებული ვარ ხო ტრადიციას არ არღვევს ნატუკასთან გადავინოთ ხო და გავიგოთ რას ვაკეთებთ დღეს დილამშვიდობის მე მოგესალმებით ქართული სახლი და ეს ის ადგილია სადაც უგემრიელესი და რაღაც აი არ ვიცი ჯადოსნური კერძები კეთდება დილამშვიდობის ბატონო არ დილამშვიდობის რას ვაკეთებთ საოცარი ფერადი ვიტამინებით სავსე მაგი დაგვაქვს ჩვენ და რას შევთავაზებ დღეს ჩვენს მაყურებელს დღეს გვაქვს სოკოს კრემსუპი და სოკოს კრემსუპი უგემრიელესი უსასარგებლო ესი დაბალ კალორიული მეტნაკლებად არა და აი ზუსტად ეხლა გვიანის შემოდგომა ზამთრის დასაწყისი ესი სეზონია როდესაც წვნიანებს ესე იგი უნდა მივეძალოთ მეგობრებო მაშასე რა და რა გვჭირდება აი ამ კრემსუპისთვის ჩვენ დაგვჭირდება სოკო ანუ სოკოს კრემსუპს ვაკეთებ კიდე თამასოკო სტაფილო ბულგარული და ხახვი თითო გვჭირდება ჩვენ სტაფილო ბულგარული ეს დაახლოებით რამდენ პორციაზე არის 3-ზე 4-ზე ну титотито დაგვჭირდება დაახლოებით 4 პორცია 4 პორციისთვის არის საჭირო ესე იგი ძალიან ცოტა ინგრედიენტი და ძალიან გემრიელი კერძი აქვე მე კიდევ ხედავ არაჟანია ეს თუ ნაღები არის ნაღები ეს ნაღები იმისთვისა თუ სამარხო არ არის შეიძლება ნაღები მიირთოთ ანუ აქ შეიძლება თქვენ მიირთოთ როგორც სამარხო ნაღების გარეშე ასევე არასამარხოთ ნაღებით და ყველით ხო კარგი მოდით ახლა დავიწყოთ გაკეთება მე აფურსაც ხედავ ალბათ ეს შემდეგ ეს პატარ-პატარა სუხარიკებიც არის ეს უკვე მერე ვნახოთ ისინი ისთვის გამოგვადგენ რას ვაკეთებ პირველ რიგში ჩვენ პირველ რიგში დავჭერთ სოკო თამასოკო რომლის ალბათ ყველა მოკვე ვიცით რომ გარეცხვა არ შეიძლება და ესე პიდაპირ იწქნება ხო ხელით უმეტესად მაგრამ ეს არ დაგვჭირდება ეს არ დაგვჭირდება მეტყვი უკვე გამზადებული არის რა ზომის ნაჭრებად უნდა დაიჭრას აა თამას ნიშნულა საშუალო ზომის ნაჭრებად ბლენდერში უნდა ავთქიფოთ აა შემდეგ ეს ყველაფერი ბლენდერში იქნება. სოკო ითუშება ალბათ, ხო? კი ბატონო, უნდა მოითუშოთ. ცოცხლად რა არის? მხოლოდ ბულგარული თუ ბულგარული? აი ყველაფერი აქ ითუშება. ყველა ბოსნეული მოითუშება ერთად. აჰა, და მე ბლენდერში. ანუ ზომებს არ აქვს მნიშვნელობა, ესეთ ზუსტად რა ზომაზე უნდა დავჭერთ, იმიტომ რომ ეს შემდეგ როდესაც კარგად მოითუშება, მე ყველაფერი დაბლენდერდება. და აი როგორ დაბლენდერდება და რასთან ერთად, ამას უკვე მეორე ჩართვაში ჩვენ ნახავთ. ასე რომ დროებით სოკოს კრემსუპი უკვე შემდეგ კი სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებათ იმედის სტილა. შასე დაგიბრუნდით, როგორც ნახეთ, საოცრად და უგემრიელესად ესე იგი მოითუშა ეს ჩვენი ბოსტნეული და აქვე იმასაც ვიტყვი, რომ მე დავინახე, არ ვიცი თქვენ მიაქციეთ ყურადღება თუ არა ზეთთან ერთად, რა დაამატეთ ახლა თქვენ თვითონ თქვენ? ცოტა თეთრი ღვინო. ცოტა თეთრი ღვინო. აქვე იყო შრალი ნიორი, ხო? შავი პილპილი. ეს ყველაფერი მზათაა და აქვე გეტყვით იმასაც, რომ მაღალ ცეცხლზე იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შიგნით ეს ვიტამინები შენარჩუნებულიყო. საოცარი არომატია. ეს ესევე შეიძლება მე მგონია მივირთვათ, მაგრამ ეს უნდა აუცილებლად ჩავყაროთ ბლენდერში. ანუ ეხლა ეს ჩვენ უნდა ჩავყაროთ თავისი ცხიმი, თავისი ემწვენი ყველაფერი ბლენდერში. აუმატოთ ოდნავ წყალი. აქ მნიშვნელობა ცივწყალს ამატებთ ცხელს თუ მელწბილი ჯობია წყალი და შემდეგ ეს ყველაფერი როდესაც დაბლენდერდება, მერე ისე აი გემრიელ ტაფაზე გადაგვაქვს, ხო? მერე უკვე რაც მოხდება, ესე იგი ზუსტად ერთ წამში ნახავთ.
მას ასე დაპირებული ჩვენი უგემრიელესი სოკოს კრემ სუპი მზად არის. რაღაც პატარა დეტალები გააკლია, რომელსაც ბატონი არმენია ეხა დაამატებს და ეხა ნაღები უნდა დავდოთ ცოტა. ეს იმ ადამიანებისთვის, ვინც არ არის მარხვაზე, ხოლო ვინც მარხვაზე არის, შეგიძლიათ ნაღები უბრალოდ არ გაუკეთოთ და აი ეს ყველი პარმეზანი, რომელიც თქვენება სურვილი, შემდეგ ეს იგი ზევიდან უნდა მოეყაროს. აი ამ პატარა ლამას ესე იგი ხო კნუტუნები და კნატუნა სუხარიკებთან ერთად. მე ის გადამჩენია, რომ გისურვოთ ბედნიერი დღე და ერთადერთ რამეს გეტყვით, რომ აუცილებლად დილა დაიწყეთ იმედის დილასთან და ქართულ სახლთან ერთად და მთელი დღე გარანტირებული გექნებათ გემრიელი, ნოყიერი და ძალიან საინტერესო დღე. ასე რომ ბედნიერად, დიდი მადლობა.